საახალწლო ზეიმი ყველა პატარა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ინიციატივით მოსავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში საქველმოქმედო აქცია გამართა. ღონისძიებაზე თავდაცვის სამინისტროს გაერთიანებული შტაბის ვეტერანთა შვილები, პატარები, ინკლუზიური დღის ცენტრებიდან გერმილები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები იყვნენ მიწვეულები. აქციის ფარგლებში 11 იანვრის ჩათვლით ღონისძიებები ყოველ დღე მოეწყობა. ღონისძიებაზე მიწვეულ ბავშვებს საჩუქრების, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის პირველმა მოადგილემ გადასცა. ჩვენი სამინისტროს ახალგაზრდული დეპარტამენტის მიერ დაგეგმილი ეს ღონისძიება, ვფიქრობ, ძალიან მოგრძალებული, ასე ვთქვათ, ჩვენ მოგრძალებული წვლილი არის შეტანილი ამ ბავშვების განვითარებაში და ვფიქრობ, რომ ჩვენ მოქვეყანა უნდა მიაღწიოს ზუსტად იმ დონეს, როდესაც ჩვენ არ გვეყოლება განსხვავებული, რომელიმე განსხვავებული ფენები. მე ძალიან მომეწონა ეს ღონისძიება, ძალიან კარგი იყო და ძალიან კარგად გამოვიდნენ ბავშვები.